სამკურნალო-გამაჯანსაღებელი ტურიზმის რეალობა და პერსპექტივა. რა პოტენციალი აქვს სექტორს, როგორია გამოწვევები და რა უნდა გაკეთდეს გლობალურ კონკურენციაში პოზიციების გასამყარებლად. ეს არის დღეს ბიზნეს პარტნიორის მთავარი თემა. ჩემი თანაწამყვანი ბიზნეს ომბუდსმენის მოადგილე ლევან კალანდაძეა, ჩვენს კითხვებს კი სასტუმროებისა და რესტორნების ფედერაციის დამფუძნებელი ბატონი შალვა ალავერდაშვილი უპასუხებს. მოგესალმებით და მადლობა ბიზნეს პარტნიორთან თანამშრომლობისთვის. მადლობა. დავიწყოთ საუბარი გუშინ წყალტუბოში საკმაოდ წარმომადგენლობითი ბიზნეს ფორუმი გაიმართა, სადაც თქვენ, როგორც ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, ისაუბრეთ სამკურნალო და გამაჯანსაღებელი ტურიზმის განვითარებაზე. ამ მიმართულებით ჩვენს ქვეყანას საკმაოდ კარგი ტრადიცია და წარსული აქვს, თუმცა დღეს არც თუ ისე სახარბიელო მდგომარეობაა. თქვენ როგორ შეაფასებთ ამ სექტორში არსებულ ვითარებას? დღევანდელი მდგომარეობა სექტორში საშუალოდ რო ვთქვათ, 10 ბალიანი სისტემით რო ავიღოთ, 2 ბალზე მეც ვერ აღმოყოფილებს. ჩვენ სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით ძალიან დიდი ბუნებრივი პოტენციალი გვაქვს, ბუნება გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ეს დარგი იყოს ქვეყანაში განვითარებული ყველაზე კარგად, იმიტომ რომ ეს არის ქვეყნისთვის ყველაზე მაღალ ანაზღაურება, ყველაზე მაღალ გადამხდელუნარიანი ტურისტი, კლიენტი, ადამიანი, რომელიც ქვეყანაში მინიმუმ 2 კვირა რჩება და საკმაოდ დიდ თანხას იხდის. ეს ჩვენი აზრით ეს უნდა იყოს ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი მიმართულება ტურიზმის განვითარებისთვის, სამედიცინო ტურიზმის და სარეაბილიტაციო ტურიზმის განვითარება არის ერთ-ერთი მთავარი გასაღები იმისთვის, რომ ქვეყანაში ჩამოვიდნენ ადამიანები და დიდხანს დარჩნენ და შედარებით დიდი მხარჯველუნარიანი სეგმენტი მივიღოთ ეტაპობრივად თანდათანობით. მეც დავამატებ ბუნებრივია ტურიზმი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება, მნიშვნელოვანი სფერო და სწორი პოლიტიკის შერჩევა ანიკა ამ თვალსაზრისით საბოლოო ჯამში შედეგზე, პოზიტიურ შედეგზე ძალიან სწორად დაისახება, მაგრამ არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. რაც უკავშირდება ეგრეთ წოდებულ ლიმიტირებულ ზღვარს ტურიზმშიც. ჩვენ არ შეგვიძლია ჩვეულებრივი დამთვალიერებელი ტურისტები უსასრულოდ ვზარდოთ ყოველწლიურად. ჩვენ გვჭირდება გარკვეული ნიშური მიდგომები და სწორი თავისუფალი ნიშის პოვნა, რაც საშუალებას მოგცემს, რომ ზრდის ტემპი მუდმივად შევინარჩუნოთ და ამ თვალსაზრისით სამედიცინო ტურიზმი არის ეს ნიშა. უფრო და უფრო კარგი, ასე ვთქვათ, შემოსავლების წყაროდ ვაქციოთ. ბუნებრივია, სამედიცინო ტურიზმი, სამკურნალო ტურიზმი არის ის შესაძლებლობა და ის პოტენციალი, რაც ჯერჯერობით აუთვისებელია. მე ბატონ შალვას არაერთი მოსაზრება წამიკითხავს, ამას წინადაც გქონდათ ამ თემაზე საუბარი, რომ დაახლოებით 10%-ია, 8-დან 10%-მდეა ჩვენი რეალური შესაძლებლობების ათვისებული. ანუ ძალიან მნიშვნელოვანი რამე ითქვა ახლა აქ. ეს არ არის ტურისტი, რომელიც 1 და 2 დღით ჩამოდის. ეს არის ტურისტი, რომელიც ძალიან ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ახდენს ქვეყანაში შემოსვლას და ამ ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში ახდენს, ასე ვთქვათ, ვალუტის წყაროს შეიძლება განვიხილოთ. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ჩვენ თუ სწორ პოლიტიკურ აქცენტებს და ეკონომიკურ აქცენტებს დავსვამთ ამ თვალსაზრისით, ეს შეიძლება იყოს ტურისტული ბიზნესის როგორც მდგრადი განვითარების საფუძვლის წინაპირობა. ჩვენ არ ვიქნებით დამოკიდებული რაღაც ერთჯერად ნაკადებზე და ვიქნებით დამოკიდებული ასე ვთქვათ მაღალანაზღაურებად, მაღალშემოსავლიან ტურისტულ ასე ვთქვათ ნაკადებზე და რეალურად ქვეყანაში ტურიზმის ხარისხიც მნიშვნელოვნად გაიზრდება. თუმცა არის გარკვეული რისკები, რომელიც მუდმივად ახლავს ამ სფეროს. ჩვენ თუ არასწორი აქცენტები დავსვით და ვერ მოვახერხეთ იმ რეალური პოტენციალის ათვისება, მე სხვა სფეროზეც ყოველთვის ვამბობ ხოლმე. საქართველოს უწევს გარკვეული კონკურენცია სხვადასხვა ქვეყნებთან ჩვენს გარშემო და თუ სწორი აქცენტები არ იქნა დასმული, ეს მიმართულება სწორად არ იქნა განვითარებული, ჩვენ ელემენტარულად პოტენციურ ტურისტებს, რომლებიც შესაძლებელია სამკურნალო და სამედიცინო ტურიზმის დაინტერესებული იყვნენ, უბრალოდ დავკარგოთ. ასე რომ ძალიან სწრაფი ფორსირებულ რეჟიმში გადაწყვეტილებია მისაღები. თქვენ ახსენეთ წყალტუბოს თემა, უნიკალური კურორტი, 24 სანატორიუმი, რომელიც მუშაობდა და აი საოცარი ინფრასტრუქტურა იყო. დღესდღეობით ეს ყველაფერი პრაქტიკულად გაპარტახებულია და ამაზე ვისაუბრეთ. 1-2 თუ მუშაობს რეალურად. რა მდგომარეობაშია დღეს ინფრასტრუქტურა, რაც საჭიროა იმისთვის, რომ ტურისტი ჩამოვიდეს და დიდი პერიოდი დარჩეს ქვეყანაში? თემა ესეთია ქვეყანაში.
ჩვენი მიმართულება უნდა იყოს სარეაბილიტაციო მიმართულება. ჩვენ სასტუმროებრივი სარეაბილიტაციო ტურიზმის მიმართულებით მარტო ვერ გამოვალთ ამის გამო ჩვენ ერთი თვის მქონდა შეხვედრა თითქმის ყველა წამყვან სამეცნიერო დაწესებულებასთან რაც ქალაქში არის და გასულთი კონფერენცია ჩატარდა და პირველ პრეცედენტს ვქმნით მე მაგრამ ამ შემთხვევაში როგორც ბორჯომი ლიკანი ბატონ დავით ტატიშვილთან ერთად დავით ტატიშვილი ჩვენთან აკეთებს პირველ სარეაბილიტაციო ცენტრს ამას ეს ნიშნავს რომ პაციენტები იმის გარდა საქართველოში თითქმის არ არსებობს საავადმყოფოებიდან ესე ვთქვათ სარეაბილიტაციო გამაჯანსაღებელი მიმართულებით გაწერა პაციენტების როდესაც პაციენტი ტოვებს თავის ესე ვთქვათ დაწესებულებას საავადმყოფოს ამის შემდეგ ის მიდის ფიზიკურად სახლში ჩვენი შემდეგი იდეა არის ესეთი რომ ძალიან ბევრი საავადმყოფო გვაქვს უკვე რომელსაც წარმატებული საავადმყოფო რომლებიც საერთაშორისო პაციენტებთან თანამშრომლობენ და ის ხალხი სპეციალურად ჩამოდიან ამ საავადმყოფოებში სამკურნალოდ ამ საავადმყოფოებს არ აქვს სარეაბილიტაციო ბაზები ჩვენ სასტუმროები ვთავაზობთ ჩვენ თავს ესე ვთქვათ ამ სამედიცინო ცენტრებს რომ ამ სამედიცინო ცენტრებმა თავისი ქოლგის ქვეშ გააკეთონ თავისი სარეაბილიტაციო ბაზები ჩვენ ეს კაპიტალ დაბანდებასაც გულისხმობს თუ მხოლოდ ასე ვთქვათ დამსვენებლების ნაკადების არა ეს არის მინიმალური კაპიტალ დაბანდება იმიტომ რომ ჩვენ ვაძლევთ ჩვენ ხელში არსებულ ინფრასტრუქტურას მეორე მხრიდან უნდა იყოს ტექნოლოგია რომელიც ამ საავადმყოფოებმა უნდა შემოიტანოს ჩვენთან და გადამზადებული კონკრეტული ექიმები რომლებიც ამ პაციენტებს დახვდებიან კონკრეტულ თუმცა ბატონ შალვა რამდენად საკმარისია ის ინფრასტრუქტურა რაც დღეს საქართველოშია იმისთვის რომ სწორად და ეფექტიანად მართოთ ეს ნაკადები იმიტომ რომ აქ არის ორი საკითხი ზოგადად ეგრეთ წოდებული wellness-ი ანუ სამკურნალო და გამაჯანსაღებელი ტურიზმი ეს თლად იაფი სიამოვნება არ არის ერთის მხრივ მომხმარებელსაც უჭირს ამ თვალსაზრისით გარკვეული ასე ვთქვათ სერვისების მიღება და გარკვეულწილად ინვესტორებიც ყოველ შემთხვევაში ინვესტორების ბუმიც ამ მიმართულებით არ არის. მესმის ეს არის კაპიტალტევადი, ფასტევადი მიმართულება, განსაკუთრებული ინვესტიციები ჭირდება, განსაკუთრებული ტექნოლოგიები ჭირდება. ჩვენ რეალურად აქ ორი ასე ვთქვათ პრობლემა ისახება ამ კუთხით. ერთია რომ რამდენად გვაქვს შესაბამისი ინფრასტრუქტურა, მეორე რამდენად გვაქვს შესაბამისი კადრები, იმიტომ რომ ბუნებრივია ეს ჩვეულებრივი ტიპის სასტუმრო ობიექტები არ არის, ხო? სპეციალური სერვისები ჭირდება, სპეციალური მაღალი ხარისხის სამედიცინო პერსონალიც. აბსოლუტურად გეთანხმებით. ეს ჩვენი იდეას სულსაც ამაში ვდებარებს, რომ სასტუმროება შექმნეს უკვე ის შენობა, ის სერვისი, რაც ანუ მინიმალური ბაზისი, მოდით ასე ბაზისი აქვს. შემდეგი ეტაპი უნდა იყოს უკვე სამედიცინო მიმართულების ხარიმ უნდა შექმნას უკვე თავისი აპარატურა შემოიტანოს ეს თქვა რაც სარეაბილიტაციო ჭირდება თავის კლიენტს და აუცილებლად ყავდეს იმ ობიექტზე გადამზადებული ექიმები ან ის პერსონალი რომლის ხელშიც ჩამოსული პაციენტი თავს იგრძნობს დაცულად და იქ მაგალითად იმ კლინიკაში ეტყვიან თქვენ იქ ჩვენი ექიმები დაგხვდებიან და ისინი იმით ხელში გაივლით თქვენ რეაბილიტაციას რაც უკვე ძალიან დიდ სანდოობას ანუ გარკვეული გაგრძელება იქნება მკურნალობის პროცესისა უკვე რეაბილიტაციის ცენტრებში თავის მხრივ რეაბილიტაციის მინიმალური ვადა არის 14 დღე. თქვენ რო წარმოიდგინეთ ახლა ეს სასტუმროებისთვის რას ნიშნავს? სასტუმროებს ნიშნავს რომ ეს არის უკვე 365 დღიანი ესე დატვირთვა წლის განმავლობაში მინიმუმ 14 დღიანი სტუმარი რაც ესე ყველაზე ცოტაა და სტუმარი რომელიც ცოტას არ იხდის ანუ პირდაპირ ვიძახი ეს არ არის იაფი მომსახურება ეს არ არის ის თემა რომ სტუმარი რაღაცა ისეთ იაფასიან დაწესებულებაში მიდის არა პირიქით ეს არის საკმაოდ ესე ვთქვათ საკმაოდ ძვირი სიამოვნება თუმცა ძალიან ბევრი ადამიანი მით უმეტეს საზღვარგარეთიდან შემოსული ადამიანები რომლებიც საქართველოში მკურნალობენ ამაზე უარს არ იძახიან ერთი რომ ამ ხალხს უნდა ეს სწორედ მივაწოდოთ და სწორედ უთხრათ რომ თქვენ აქ ჩახვა და სწორე ხელში მოხვდებით იმ ადამიანებში მოხვდებით რომლებიც თქვენ რეაბილიტაციაზე რეალურად ზრუნავენ და სამაგიეროდ სასტუმროს ნაწილი ხელს უწყობს მთლიანად ჭამის ასე ვთქვათ კვების მოწესრიგებაში ვთქვათ რომ ამ ადამიანებზე იქნება ორიენტირებული კვება ამ ადამიანებზე იქნება ორიენტირებული ნომრების რაოდენობა ამ ადამიანებისთვის იქნება დამატებითი ესე ვთქვათ ხელშეწყობი
პირობები, რაც შეიძლება თავისთავად გულისხმობდეს მაგალითად ძიძების თემას, რომ ძიძებით შეიძლება ამ ხალხს ანუ თანდევის სერვისების გამით. ანუ ჩვენი იდეა არის ახლა ის რეგიონები, რომლებიც მხოლოდ ამ წუთში არა სარეაბილიტაციოდ მუშაობენ, არამედ როგორც ტურისტული ობიექტები მუშაობენ და აქვს სეზონები, ეს სეზონურობა გავაქროთ და გახდეს 365 დღიანი მიმართულების სასტუმროები თუ გავერთიანდებით ერთად. ბავშალო, ეს კითხვას დავსვამ, ჩვენ მაინც დღევანდელი მდგომარეობით აქცენტს მაინც უცხოელ ტურისტებზე ვაკეთებთ, რომელიც ასე ვთქვათ, უფრო მეტად გადახდის უნარიანია. თუმცა ქვეყანაში არსებობს ძალიან დიდი, ბევრი ასე ვთქვათ, ცენტრი წარსულში აშენებული, რომლის რეაბილიტაციაც ერთის მხრივ და განახლება გაზდიდა კონკურენციას თავად ამ ობიექტებს შორის და მეორეს მხრივ გარკვეულწილად იქნებოდა სტიმული კონკურენტული ფასის დაწესების, იმიტომ რომ ჩვენთვის რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია უცხოელი ტურისტის შემოყვანა, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია და არანაკლებ მნიშვნელოვანია ქართველ მომხმარებელზე გათვლილი სერვისების განვითარება ამ თვალსაზრისით. მოდი აი ამ კუთხით დავინახოთ ეს საკითხი და ამაზე ვისაუბროთ. სად არის სახელმწიფოს როლი? რა შეიძლება სახელმწიფომ ამ თვალსაზრისით, როგორც პოლიტიკის ჩამომყალიბებელმა და მაკორექტირებელმა გააკეთოს? წარმოვიდგინეთ, ჩვენ თუ შევქმნით რა ბენეფიტები შეიძლება შევქმნით სარეაბილიტაციო ბაზა, ესე ვთქვათ, მაგალითად, ერთ კარგ სასტუმროში შეიქმნა სარეაბილიტაციო ბაზა. კარგი. გარშემო მყოფი იგივე პატარა სახლები ან იგივე არა მაღალ ბიუჯეტიანი სასტუმრო ან იგივე ობიექტები, რომლებიც ამ წუთში მაგალითად ძალიან მრავლად არის, წყალტუბოს დავიწყეთ, წყალტუბოში ძალიან ბევრი ბაზა არის, რომელიც პრივატიზაციას ელოდება და ამ წუთში პირდაპირ ვიძახი ბოდიშით ჟარგონში თუ ვინმე შეტენია ამ ობიექტებს თემა, თორე ისე იქ არავინ არაფრის ამშენებელი ამ წუთში არ არის, იმიტომ რომ ხედავენ ერთი ცენტრი არ არსებობს. ხედავენ დატვირთულობას უკვე არსებული სასტუმროების. ახლა დატვირთულობა არსებული სასტუმროების ნამდვილად არ არის ესეთი ფანტასტიკური და მასშტაბური. ეს ადამიანები ახლა ფიქრობენ, აქ გავაკეთო თუ არა ინვესტიცია. როდესაც ეს ხალხი დაინახავს, რომ აქ ეს დაიტვირთა სახელმწიფოსთვის უკვე ძალიან ადვილი იქნება ამ ობიექტების ანუ ერთი ცენტრის შექმნა ზოგადად გარემოს განვითარების და გარემოს პრივატიზების მიმზიდველობის ფაქტორი გაიზრდება ერთი და პლუს სახელმწიფოსთვის იქნება ძალიან კარგი ის, რომ გარშემო მყოფი მოსახლეობაც აბსოლუტურად აქედან ბენეფიტს მიიღებს. ანუ არიან ადამიანები, რომლებიც მაგალითად არა მაღალ გადახდეს უნარიანი არიან, თუმცა ამ ადამიანმა რო იცის, რომ აქვე მაგალითად იგივე ნებისმიერ სადაც ვთქვათ, წყალტუბოში, ბორჯომი ასე შემდეგ. ბორჯომში, ნებისმიერ ადგილას ბორჯომში, აქ არის ბაზა, სადაც იმ კონკრეტული საავადმყოფოს ექიმები არიან, ეს ადამიანი შეიძლება გვერდზე სახლში გაჩერდეს, შედარებით იაფი გადაიხადოს, მაგრამ ამ ბაზაში სამკურნალოდ იაროს. და აი ეს ბაზა ამ ხალხსაც მოემსახურება. შესაბამისად, სახელმწიფოს როლი ამ თვალსაზრისით იქნება, რომ გარშემო ინფრასტრუქტურა სასტუმრო ბიზნესისაგან განსხვავებით, რამდენად შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ სამკურნალო და სამედიცინო ტურიზმზე, როგორც მედიცინის დარგზე, მათ შორის საგადასახადო შეღავათების ნაწილი. თუ არის ამ თემაზე შეღავათება უკვე აქვს სამედიცინო მიმართულებას, სამედიცინო პროცედურები არ იბეგრება და ეს ძალიან კარგია. თავად სასტუმროს თემაც რომ მივაბათ, რომელიც გარკვეულ wellness service აწარმოებს, ეს ძალიან კარგი იქნებოდა, მაგრამ არ ამგონია სახელმწიფომ ეხლა ვინმეს რამე დაუთმოს გადასახადის სახით, ნამდვილად მაგაზე არ მოცნებობდა, ვერც არც მიმართავს სახელმწიფოს რომ რაღაცა ანუ ეს არ არის შემაფერხებელი ფაქტორი. ეს არ არის შემაფერხებელი ფაქტორი ნამდვილად, შემაფერხებელი მე როგორც ქართველ ადამიანს მესმის რომ სახელმწიფოს ისეთი რაღაც არ უნდა მოთხოვო, რადგან მესმის რომ აზრი არ აქვს, რატომ თხოვ მაგას. მე მაგას ვერ მოთხოვ. მე შეიძლება სხვა ისეთი რაღაცები მოთხოვო და ხშირად მაქვს ურთიერთობა, ხშირად ლაპარაკობ სახელმწიფო წარმომადგენლებთან რაღაცებს, წვითავთ რაღაცებს, უმარტივებთ ბიზნესს და რაღაცები ხდება. თუმცა ესე ვერ მივა და ვერ ვეთქვი, რომ აი რაღაცა დღეი გამიუქმე რაღაც ასე შემდეგ. გასაგები. სამედიცინო ტურისტების შემოყვანაზე იყო წეგან ისაუბრეთ. კონკრეტულად რომელი ქვეყნები განიხილება თუ გაქვთ გათვლები, მხოლოდ წარსული გამოცდილებით, მხოლოდ პოსტდამშრომლთა ქვეყნები თუ სხვა რეგიონის ქვეყნებიც გაქვთ გათვლილი? მე პირადად მიფრინავ ახლა ტაშკენტში 9-ში 9 ივნისს ეხლა დამიდასტურდა ამ წუთში, რომ იქ იქნება შეხვედრა ტუროპერატორებთან
და თვის ბოლო იმისის ბოლოდან იწყება პირდაპირ ფრენები ტაშკენტიდან, პირდაპირ მიმართულების გახსნა, კიდევ შემდეგი ახალი ქვეყნის გახსნა. ამ წუთში შეიძლება ამ ხალხს უნდა საქართველოს ჩამოსვას, უბრალოდ გზა რომ ესეთი რა ქვია, შემოვლითია, ნამდვილად იღლება ადამიანი. ეს არის მიმართულება, სადაც ესე ვთქვათ, უფრო ხან შესული ადამიანი დასასვენებლად მოდის და გზაში თუ დაიღალა, ესე ვთქვათ, ან დასვენებული ისე თუ დაიღალა, ფიზიკურად აღარ მოდის. ამ წუთში ერთ-ერთი მიმართულება და ახალი მიმართულება ეს იქნება ტაშკენტი, რომელიც რეალურად ხალხი იქ ძალიან კარგად იცნობს წყალტუბოსაც და ბორჯომსაც მაგალითად და საირმესაც ძველი ესე ვთქვათ დიდებიდან გამომდინარე და ამ ხალხს ჯერა რომ აქ უნდა ჩამოვიდეს მე უკვე ხშირად ვესაუბრები ტუროპერატორებს იქიდან და პირველი ნაკადებიც ყავდა ესე ვთქვათ ხალხი ჩამოვიდა ამ ხალხს ძალიან მოწონთ და ამ ხალხს უნდა ჩვენ ბაზარზე შემოსვლა და ჩვენ ბაზარზე დაბრუნება ესე ვთქვათ დიდი ხნის შემდეგ ამიტომ ისე როგორც ყაზახეთი მაგალითად ეხლა ჩვენ ერთ-ერთი ყველაზე ძირითადი პარტნიორია ყაზახეთიდან ჩამოდიან ძირითადად სტუმრები რომლებიც ქვეყანაში რჩებიან ზუსტად ძირითადი მიმართულება აქვს სამედიცინო ტურიზმი, ველნესი და დასვენება. ანუ ეს იგივე სეგმენტზე გვინდა გავიდეთ ახლა ტაშკენტშიც და ასე შემდეგ. ანუ რეალურად ამ მიმართულების ჯერჯერობით ძალიან აქტიურობს პოსტსაბჭოთა სივრცე. ამასთანაც თქვი ჩვენ ევროპას ვერ დავაჯერებთ, ჩვენ შესაძლებლობაში თუ ქვეყანამ არ ჩაატარა მინიმუმ 5 წლიანი, ეს არის 5 წელი ყველაზე ცოტა კვლევა ჩვენი არსებული ესე ვთქვათ რესურსების, ოღონდ ეს კვლევა არ უნდა ჩაატაროს მე მაგალითად შალვამ და არ უნდა ჩაატაროს ვიღაცა ჩვენმა მეგობარმა საქართველოს დონე უნდა იყოს ევროპული. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის და იმედია მომავალშიც იქნებით ჩვენი სტუმარი. მადლობა. ასეთი იყო ბიზნეს პარტნიორი დღეს ჩვენ ხვალ 15 საათიანი მოამბის დასრულებისთანავე ისე პირდაპირ ეთერში ვარ და არ დაგავიწყდეთ ყოველი სამუშაო დღის 4:30 ჩვენი საქმიანი პარტნიორობის დროა. ნახვამდის.